მოგესალმებით ქრისტეს მიერი სიყვარულით, ნათესავებო, მოყვასო, მშვიდობა გქონდეთ ოჯახში, სამშობლოში, გულში. ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს, ოღონდ ჩვენი ახალგაზრდები განათლდნენ. არაფერია დაკარგული, არ არის დაკარგული არც აი სულ ახლახან დაკარგული ცხინვალი და სოხუმი და თუნდაც შესაბამისად გაცილებით გვიან დაკარგული ის ნაწილები, რომელიც დღევანდელი საქართველოს რესპუბლიკის გარეთ არის. ოღონდ ჩვენი შვილები გამრავლდნენ და გაბერდნენ. სხვა ეს არის უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი და არ არის დაკარგული ამასთანავე არც ქართული სიტყვა, ქართული ლოგოსი, ქართული არსი, ჩვენი რწმენა იმისა, რომ საზეპურო ერი ვართ და ჩვენი რწმენა იმისა, რომ ღმერთმა აი ეს მიწა, ეს მამული, ეს ენა, ეს სარწმუნოება მოგვცა, დაგვაჯილდოვა ყველაფერი და ჩვენ ამისი მცველები უნდა ვიყვეთ საუკუნეები და უკუნითი უკუნისამდე, მაცხოვრის მეორედ მოსვლამდე. თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი. დღეს სტუმრად მყავს საოცარი ადამიანი. აი სწორედ აი ამ სფეროს მეომარი, აი ამ სფეროს მებრძოლი, ბატონი ვაჟა ოთარაშვილი, პოეტი, მეომარი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, პასტით, ქაღალდით და საჭიროების შემთხვევაში, მიუხედავად მისი ასაკისა, იარაღით ხელშიც კი, მკვლევარი, მეცნიერი, დოქტორი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი და ამასთანავე აი ეხლა სულ რაღაც 2-3 თვის წინ შემოდგომის დამლევს. მისი იუბილე იყო, მინდა მივულოცო თქვენთან ერთად 70 წლის იუბილე და აი ამ წიგნის წარდგინება იყო, დიდებული წიგნის 111 ლექსია, მასში მოცემული ვაჟა ოთარაშვილი, ბაზილიკები, აი ესეთი გაფორმებით არის წიგნი, ძალიან ლამაზი და მოგეხსენებათ ერთ-ერთი უძველესი ბაზილიკა, არის თბილისის ანჩის ხატი და 2-3 წლის წინ მისი დაწერილი წიგნი მაჩუქ, თავისი დაწერილი წიგნი მაჩუქა და ესეთი რაღაცა თქვა, რომ ყველა ქვის ისტორია ვიციო, მისი განვითარების ყველა ეპოქის, ყველა მომენტი ვიციო ამ ეკლესიისო და ისეთი შთამბეჭდავი იყო მე იმ ეპოქასაც ვიკვლევ რამდენადმე და მე ეხლა აი ამ წიგნიდან ერთ-ერთი ლექსი განსაკუთრებით მომეწონა, ამას აგიკითხავთ და მერე უკვე გვესაუბროს ბატონი ვაჟა თავის გულის ნადებზე და თავისი კვლევის ყველაზე დიდ სექტორზე, სეგმენტზე, ასე ვიტყოდი რა. უსათაურო ლექსია, მაგრამ წამძღვარებული აქვს შოთა რუსთაველის ფწკარი ბინდის გვარია სოფელი, ესე თუ ამად ბინდდების. იმაზე ცოტა მეტი ვარ, შენ რო გგონია მტერო. შენთვის რო დედა მეტირა, დღეს იქნებოდი მტვერი. იმაზე ცოტა თბილი ვარ, შენ რო გგონია ძმაო, რა მწარე გაკვეთილია არტა ნუჯიდა ტაო. იმაზე კარგად მღერი ვარ, შენ რო გგონია ქალავ, ლერწმისა ორი ღერი ვარ, გვწვავს სიყვარულის ძალა. ქარი ვარ შარახვეტია, გზები რო აგიმტვერო, იმაზე ცოტა მეტი ვარ, შენ რო გგონია მტერო. მე ჩემ შვილს და ჩემს დიშვილ ძმისშვილებს და მათ შვილებს ვთხოვთ, რომ ეს ლექსი ისწავლონ და დავაჯილდოვებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კიდე ერთხელ მოგესალმებით, თქვენ გენაცვალეთ. მიხარია რომ მე თქვენი უმცროსი მეგობარი ვარ და მე თქვენი თანამებრძოლის რიგებში რო ჩამწერეთ და ასე შემდეგ, ბატონო ვაჟა და თვითონ საოცარი პიროვნება ბრძანდებით. ძალიან დიდი მადლობა. აი გუშინ ჩვენი საუბრის, ჩვენ რო გადავწყვიტეთ დღევანდელი გადაცემის ჩაწერა, საუბრობდით ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეულ თემაზე. ჩემი მასწავლებელია გეცოდინებათ მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე, აუცილებლად გეცოდინებათ და მისი ბატონი ვაჟას მეცნიერ ხელმძღვანელიც არის, მე ესე ვიტყოდი და მეგობარიც, უნდა ვთქვა და შესაბამისად მისი მე ეს ადამიანი აღმოვაჩინე ბატონო ვაჟა ერთი პატარა ბროშურით, ეს იყო 25-26 წლის წინ, რეგიონალიზმი შეაფერხებს ეროვნულ კონსოლიდაციას. ესეთი ბროშურა აქვს, რომელიც ძალიან აკადემიურია და დეტალურია, კონკრეტულია, წყაროსმიერია, შესაბამისად ისტორიულია, ყველანაირად არის დამაჯერებელი რა არის ჩვენი ერისთვის საჭირო და ბატონმა ვაჟამ ბრძანა, რომ ახსენა მარაბდის ომი, რომელიც ჩემთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა. 1625 წელს ზაფხულში რო ეს ომი გაიმართა, მოგეხსენება, ცოტა, აი ფწკარი დაგვაკლდა რა, პირველი ნახევარი შეიძლება ითქვას, პირველი ეტაპი ამ ბრძოლისა მოვიგეთ, უკვე ნახევარი ჯარი და უკან მდგომი, ზურგში მდგომი ადამიანები ზეიმობდნენ, რომ გავიმარჯვეთო, და მერე იმძლავრეს ისევ მოგეხსენებათ სპარსებმა და შაჰის ამალამ და. უკან წავიდა ჩვენი საქმე. ეს იცით, ძალიან კარგად იცით ეს პერიპეტიები და იქ მონაწილეების შესახებ და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება ერთი ძალიან მტკივნეული საკითხი არ იცით რა. 1625 წელს ზაფხულში რო აქ ეს ომი მიმდინარეობდა, 1625 წლის გაზაფხულის დამლევს სოფელ ბანძაში, სახელოვანი სოფელია, ერთმანეთს ეომებოდნენ 8000-იანი ლაშქარით დადიანი და 7000-იანი ლაშქარით გურიელი. შეახოცეს ერთმანეთს, აი დაიხოცა უამრავი ადამიანი ორივე მხრიდან. მერე როგორ განვითარდა ეს მოვლენები და იქ არსებული ზარბაზნების ნახევარი რო ყოფილიყო მარაბდაში, იქ არსებული ჯარის ნახევარი რო ყოფილიყო მარაბდაში, ჩვენ ამ ომს მოვიგებდით, საბოლოოდ დავადუღებდით შაჰის ლაშქარს და შესაბამისად გაცილებით უფრო მძლავრი იქნებოდა საქართველო, ეჭვი არ მეპარება და გაცილებით უფრო მალე გაერთიანდებოდა, გაცილებით უფრო მძლავრი იქნებოდა მე 19 საუკუნის დასაწყისში ის ავბედითი ამბები რო დაგვემართა და დღესაც გაცილებით ზავლები ვიქნებოდით. ბატონი ვაჟა ოთარაშვილის ერთ-ერთი დიდი დამსახურებაა, რომ თავიდან გამოიკვლია, შეიძლება ითქვას, თავიდან აღმოაჩინა, ასე შეიძლება ითქვას, დიდი გიორგი სააკაძე, ეს საოცარი ადამიანი, ჩვენი ეპოქის გმირი, საქართველოს გმირი და ძალიან დიდ მადლობას ვეუბნები ამაზე. დიდი მადლობა. მე გეტყვით ერთ ძალიან ისეთ კითხვას, რომელსაც ალბათ 10 გადაცემაში ვერ ჩაწერთ. ვინ იყო, რა იყო, რა ფენომენი იყო გიორგი სააკაძე? დიდი მადლობა, ნუგზარ. თვითონ საოცარი ადამიანი ბრძანდები, საოცარი დიდი მადლობა. ხვალზე გვუკვეთ თვითონ დოქტორი ჩვენი და უმნიშვნელოვანეს ეროვნულ საქმეს ხარ შეჭიდებული და შენი სადისერტაციო თემაც არის ძალიან მაღალი დონის, არა რაღაცა ხელწამოსაგრავი, იქიდან მარსიდან ჩამოფრენილი ზეპირი სიტყვებით, არამედ პრაქტიკულად შენ ქართულ მიწა-წყლის იმ თითოეულ გოჭს ეფერები, რომელიც დღეს იურიდიულადაც კი არ ეკუთვნის საქართველოს. ეხლა რაც შეეხება გიორგი სააკაძის ფენომენს, მე მინდა ვთქვა, რომ დღემდე გიორგი სააკაძეზე ქართულ ისტორიოგრაფიაში ფუნდამენტალური კვლევა არ არსებობდა. გამოსულია ჩემი ორი ტომი, ეხლა წელს გამოვა გაზაფხულზე მესამე ტომი გიორგი სააკაძის ფენომენი და თარხან-მოურავები ფაქტიურად სააკაძეოლოგიას ჩაუყარე საფუძველი, იმიტომ რომ ეს იმხელა დიდი ფენომენია, ვისც გაცნობილია ქართლის ცხოვრების, როგორც ბერი ეგნატაშვილის, ისე ვახუშტი ბატონიშვილის მატიანეს მე-17 საუკუნის პირველი მესამედის მიმდინარე ამბების 80-90% სწორედ სააკაძის გარშემო ტრიალებს. რატომღაც არასწორად არის ინტერპრეტირებული ქართულ ისტორიოგრაფიაში ეს ფენომენი და ჩვენი ისტორიკოსებიც გარკვეული ნაწილი მას გმირად სახავდა, გარკვეული ნაწილი მოღალატედ. მოგეხსენებათ, მე კასპის რაიონიდან ვარ და ჩემი მშობლიური რაიონია, იგივე ჩემი ნოსტე, ჩემი ერთაწმინდა, ჩემი ქვემოჭალა, აქ ვარ მე გაზრდილი და შემოვლილი მაქვს ეს მხარე ყველაფერი და ძალიან მტკივნეული იყო, როდესაც ამ დიდ გმირზე, დიდ ეროვნულ გმირზე რაღაცა უარყოფით წავაწყდებოდით და ჯერ კიდე 1980 წელს 25 წლის ბიჭი, როცა კასპის რაიონულ გაზეთ განთიადს ვაძლევ ინტერვიუს და იქ იბეჭდება ჩემი ცნობილი ლექსი ამ დროს გაივლის დრო და თაობები შეიცვლებიან, კაცმა არ იცის ვინ იქნება მათში პატა. იქ ვამბობ, რომ მე მთელი ჩემი სიცოცხლის დიდი ნაწილი მინდა მივუძღვნა გიორგი სააკაძის ფენომენის კვლევას. რა სულ ახალგაზრდა ვარ მაშინ, რავი, ხო და აი იქიდან დაწყებული თითოეულ მასალას ვაგროვებდი. ჩემ კვლევაში წარმოდგენილია ვატიკანის არქივების, პარიზის არქივების, ბერლინის, ავსტრიის, ისპაჰანის, თეირანის, ისტანბულის არქივების უნიკალური მასალები. გარდა ამისა, 2018 წელს მე და ჩემმა უახლოესმა მეგობარმა და თანამშრომელმა ეკა კვანტალიანმა დავაფუძნეთ გიორგი სააკაძის ფენომენის კვლევის ცენტრი და კავშირი დავამყარეთ კავკასიოლოგიის, ქართველოლოგიის და სეფიანთა ირანის შემსწავლელ ყველა მსოფლიო ცენტრთან. ისეთ ცნობილ მეცნიერებთან, როგორიც ვთქვათ დონალდ რეიფილდია, რუდი მათი, მამა შარლ რენო და ასე შემდეგ და ასე კიტჩინსი და ასე შემდეგ, ძალიან ისეთი ფარიბა და ისე აი გახმაურებული სახელები მსოფლიო ისტორიოგრაფიის და სისტემატიურად მიდის ჩვენ შორის ინფორმაციის გაცვლა. და როდესაც ჩვენ შევეხეთ უკვე ევროპულ აზიურ არქივებს, საოცარ რამეს წავაწყდით, რომ გიორგი სააკაძე ეს არის უზარმაზარი ფიგურა, რომელმაც თავისი მოღვაწეობით დროს გაუსწრო და რომლის მასშტაბები მოღვაწეობისა ვერ ეტეოდა საქართველოს და სამწუხაროდ კიდევ რაც მთავარია, საქართველომ ვერ დაინახა და ვერ შეიფერა თავისი დიდი გმირი შვილი. მე ახლა ძალიან მოკლედ მოვყვები, რომ ტელემაყურებელი თავიდანვე საქმის კურსში იყოს, ვინ იყო გიორგი სააკაძე. გიორგი სააკაძის წინაპრები მოჩანან უკვე თამარის ეპოქაში ჯანზურაბ სააკაძე და ის რა ქვია ჯანზურაბ სააკაძე, რომელსაც დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ, გუბერნატორის, ანუ დიდმოხელის, კლდეკარის დიდმოხელის თანამდებობა უჭირავს. მაგრამ თვითონ გვარს ეძახიან ჭანკანებს და როგორც ჩანს, ესენი არიან ჭანეთიდან შემოსულები, სამხრეთ საქართველოდან შემოსულები, გარკვეული ჟამთასიავისა გამო, შემდეგ შემოსულები ქართლში, ქართლიდანაც ასულები ჩრდილოეთ კავკასიაში, მერე ისე უკან დაბრუნებულები სომხეთის გავლით და უკვე მე-10 საუკუნიდან ჩანან საქართველოს ისტორიაში, სადაც თამარ მეფე ამ პირველ სააკაძეებს აჯილდოებს როგორც ერთგულად ნამსახურებ ყმებს და მსახურებს. რაც შეეხება თვითონ გიორგი სააკაძის პიროვნებას, მამამისს იცით ყველა სიაუში ქვია, დედამისი არის თამარ ბარათაშვილების ქალი და გიორგი სააკაძის ყავს რვა შვილი. რვა შვილი, ოთხი ვაჟი და ოთხი ქალი, რაც აი სიახლეა ასევე ქართული ისტორიოგრაფიისთვის ეს არ იყო დაფიქსირებული ჩვენ მივაკვლიეთ ამ მასალებს, მე რასაც ვლაპარაკობ ეხლა აღარ ჩამოვთვლი წყაროებს, თქვენ შეგიძლიათ ეს წყაროები ნახოთ ჩემ ამ ორ ტომეულში, სადაც საკმაოდ დიდი წყაროებია, სადღაც 700-დან 800-მდე ალბათ. იყიდება ეს ორტომეული სადმე? აღარ არის ეხლა ფაქტიურად. იქნებ რეპრინტი შედგეს, იქნებ მე ბატონო, აი მესამე ტომი გამოვა და ეს ხო გიორგი სააკაძის დაბადების თარიღთან დაკავშირებითაც ძალიან დიდ შეცდომას უშვებს ქართული ისტორიოგრაფია და რატო? იგივე ჯანსუღ ღინჯილია იქნება თუ სხვები და სხვები გიორგი სააკაძის დაბადების წლად მიიჩნევენ 1580 წელს და ეს ხდა იგივე ქართლის ცხოვრების მემატიანენიც და ეს ხდება შეგნებულად, რომ ლუარსაბ მეფე წარმოაჩინონ ძალიან ყმაწვილად, როცა ცოლად მოიყვანს გიორგი სააკაძის დას. სინამდვილეში გიორგი სააკაძე დაბადებულია 1572-73 წლებში, რადგანაც არსებობს სიგელგუჯარი, ოფიციალური სიგელგუჯარი, რომელიც დათარიღებულია 1594 წლის 8 აგვისტოთი, რაც იმას ნიშნავს და სადაც მოხსენებულია გიორგი სააკაძის ერთი შვილი, ოჯახობა და ერთი შვილი და მომავალსა შენსა. ამდენად გიორგი სააკაძის პირველი შვილი ავთანდილი უკვე დაბადებულია. ეხლა თუ 1580 წელს მივიღებთ, გამოდის რომ გიორგი სააკაძეს 14 წლისას უკვე ცოლ-შვილი ყოლია, შვილიც ყოლია და კიდე სხვა შვილებსაც ელოდებოდა, რაც ალოგიკურია, რადგანაც ეს არის სიგელგუჯარი სიმონ მეფისა, რომელიც თავის ერთგულად ნამსახურებ ყმასა, სწორუპოვარ მხედარს, უშიშარ ადამიანს აჯილდოებს, ნუ გარკვეული სიგელგუჯარია ჯილდოდ მიღებული იქ. და ამიტომაც წარმოუდგენელია, რომ სააკაძე ყოფილიყო 1580-ში დაბადებული. გიორგი სააკაძის და ლუარსაბ მეფის შორის სხვაობას წლოვანებაში ძალიან კარგად გვაძლევს მიტროპოლიტ იოსებ თბილელის პოემა დიდმოურავენი, სადაც ნათქვამია ასეთი სიტყვები, რომ 20 წლის მამამ მიმართვა, ის იყო 13 ბამდის, ანუ ლუარსაბ მეფესა და გიორგი სააკაძის შორის სხვაობა არის 7 წელი. თუ გიორგი სააკაძე არის დაბადებული 1573 წელს, რომელსაც უშვებთ ჩვენ, 80-იანი 80-იანი გამოდის ლუარსაბ მეფე. ლუარსაბ მეფეს ცოლად მოყავს გიორგი სააკაძის და უკვე მცხეტა ტაშისკარის ომის შემდეგ სადღაც ორ-სამ წელიწადში, ხო, ამ დროს გამოდის, რომ სადღაც 25-27 წლის ჭაბუკია ლუარსაბ მეფე და არა 14-15 წლისა, როგორც ისტორიკოსებს აქვთ მიჩნეული, იმიტომ რომ მე საუბრობ აბსოლუტურად საბუთებით, აი HD საბუთებით აბსოლუტურად, რასაც მივაკვლიეთ. ეხლა რაც შეეხება კიდე ამ მცხეტა ტაშისკარის ომს 1609 წლის ომს, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა, სადაც გაიბრწყინა გიორგი სააკაძის უზადო ნიჭმა მხედართმთავრმა. უნდა ითქვას, რომ გიორგი სააკაძემ საფუძველი დაუდო საქართველოში, დღეს რო აი სპეცნაზს ეძახიან, სპეციალური რაზმების შექმნას. მან იქ ნოსტეს გარშემო მყოფი სოფლების, ნოსტელების, კავთისხეველების, ხანდაკელების, მეტეხელების და აი კასპელების გუნდით შეადგინა ისეთი საბრძოლო რაზმები, რომელსაც შეეძლოთ როგორც ცივი იარაღის ხმარება, ცხენზე, ცხენის ქვემოდან თოფის სროლა, მაშინ სხვანაირი თოფები იყო, არ იყო ის ჩახმახიანი თოფები, ჯერ კიდე შემოსული ინგლისური თოფები და კედლებზე ცოცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ სპეცრაზმმა, გიორგი სააკაძის სპეცრაზმმა. რამდენ კაციანი იქნებოდა დაახლოებით ეს? დაახლოებით ეს სპეცრაზმი იყო სადღაც 300, 400, 500 კაცამდე, მეტი არა. რაოდენობა, საოცარი. და აი, როდესაც სხერტის ჭალასთან ოსმალო-თათარ ხანის 60,000-იანი ლაშქრის გარკვეულ ნაწილს შეებრძოლება ეს. ნახეთ, გიორგი სააკაძემ იცის საით შეიტყუოს. ეს არის სოფელი ნიაბის ველები, მორწყული ველები, წყალია შეშვებული და ეს ჯარი რო შევა, ცხენოსანი ჯარი თურქებისა, ოსმალებისა. ჩაეფლობა. ჩაეფლობა, ვერ მოძრაობენ ისე და ეს არის სპეცრაზმი, რომელიც სპეციალური იმით არის აღჭურვილი, ნაბდები და იმით და ამიტომ პირველი ბრძოლები აი ესე მოიგო იქვე სხერტის ჭალასთან გიორგი სააკაძემ. იქ რამდენიმე ფაშას თავი მოკვეთეს იქ ზაზა ციციშვილმა და იცით ეხლა ეს ამბები, მაგრამ აქ საკვირველია კიდე ერთი მომენტი, რომ მერე ოსმალო-თათარ ხანის ლაშქარი, რომელიც მიდის, რომ ახალციხეზე გავლით დაბრუნდეს სამშობლოში, გიორგი სააკაძე აჩერებს ქართულ ჯარს, იმიტომ რომ მცირე რაზმი ყავს და ესე იგი მწყაროებშია საოცარი ის არის ახსნა, რომ ღამე მისდევენ უკან, რომ დღე ქართულმა ჯარმა მტრის რიცხვმრავლობა არ დაინახოს და გული არ გაუტყდეს ამას როგორ შევებათო. და აი ესეთი ღამე სვლით და ფარული სვლით ჭალა-ჭალა იქ მტკვრის ჭალა-ჭალა მივლენ ნახვეტარას ველზე ტაშისკართან, სადაც უკვე უერთდება მუხრან ბატონის ქსნის ერისთავის კასპელების და ასევე დოლიმუჰამად-ხანის ლაშქარი, სადღაც 10,000 კაცამდე, ანუ 10,000 კაცით 60,000 კაცს უგებს ბრძოლას. აქ ის იყენებს რუსული თოფებია, პეშალკებს ეძახიან, 200 ცალი, რომელიც ჩამოუტანეს ალექსანდრე კახთა მეფეს და მოგეხსენებათ ალექსანდრე კახთა მეფეს თავისმა შვილმა მოუღო ბოლო და რუსმა ელჩებმა ეს თოფები წამოიღეს და ჩამოიტანეს ლუარსაბ მეორესთან. და აი ეს თოფები, ამ თოფების ხმარება ასწავლა ამ თავის სპეცრაზმს გიორგი სააკაძემ და სწორედ პირველი დარტყმა სწორედ ამ თოფებით მიაყენე და ამ თოფებს ისეთი კვამლი ჰქონდა გასროლის შემდეგ, რომ კაი 10 მეტრაზე არაფერი აღარ ჩანდავდა ზუსტად ეს აწყობდა, მერე უკვე ისრები მიაყოლეს, აი ესეთი დიდი მხედართმთავრული სტრატეგია. დაგეგმა ხო უნდა მოფიქრება, გათვლა. ეხლა აქ არის ერთი საინტერესო მომენტი. მოგეხსენებათ, რომ გიორგი სააკაძის და ცოლად მოყავს ლუარსაბ მეორეს და ამაზე რა თქმა უნდა დიდ შეთქმულებას აწყობენ, როგორც თავადები, მაგრამ ეს თავადები არიან აგენტები შაჰ-აბასისა. როგორ გითხრათ, დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ, იმ დროინდელი თავადები ვთქვათ, ფარსადან ციციშვილი, შადიმან ბარათაშვილი, ქაიხოსრო ჯავახიშვილი არიან შაჰ-აბასის გრანტებზე გაზრდილი თავადები, რომლებიც მუდმივად ღებულობენ რაღაცა სარჩოს, ქისებს შაჰ-აბასისგან და ანგრევენ შიგნით ქვეყანას. ეხლა აქ შაჰ-აბასი არის ძალიან ვერაგი და ჭკვიანი მტერი. კახეთში არის უძლიერესი სარდალი ქაიხოსრო ომანიშვილი ჩოლოყაშვილი, ეს გვარი ალბათ ეცნობა ტელემაყურებელს. ეს არის ცნობილი ომანიანის ავტორი, პოეტი და მხედართმთავარი, სწორუპოვარი მხედართმთავარი, ასევე ვეფხისტყაოსნის გაგრძელებების ავტორიც, ქაიხოსრო ჩოლოყაშვილი ომანიშვილი, რომელიც არის გამარჯვებული ლაშქარი, რომელიც ჩრდილოეთ კავკასიის ლეკების შემოსევისგან და ასე შემდეგ და ასე იცავს კახეთს, ყვარელში და ახმეტაში ააშენებს ციხეებს და ფაქტიურად კახეთს შეუქმნის უძლიერეს ლაშქარს. მემატიანე წერს, რომ პირველ დაძახებაზე 30,000 მაგრად კარგად შეიარაღებული ლაშქრის გამოყვანა შეეძლო კახეთს. შაჰ-აბასი ავრცელებს ჭორს, რომ ქაიხოსრო ომანიშვილი ჩოლოყაშვილი დაქვრივებულ ქეთევან დედოფალს ყვარობს. და თეიმურაზს ეუბნება, რომ აი ახლა დაფეხმძიმდება დედა თქვენი, აი ესეთი მასალებია და მეფობიდან თქვენ მოგისვრიან, გადატრიალებას მოგიწყობენ დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ და ერთ-ერთი დიდი ლაშქრობიდან, როდესაც ქაიხოსრო ომანიშვილი ჩოლოყაშვილი ბრუნდება და გერემის სამეფო სასახლეში მიიახლება თეიმურაზს, რომ აი ბუკნა აღარა დავკრათ, რომ უდიდესი გამარჯვება ვიზეიმეთ, 2000 წვე წამოვიყვანეთ, ალაფი, ესე ისე. შევა მეფის მეფის ოთახში უიარაღოდ ხდებოდა შესვლა და დამალული ამისი ჯალათები თავს მოაჭრიან ამ იმას ფარულად, ვერაგულად, თეიმურაზის ბრძანებით და ამ ქაიხოსრო ომანიშვილი ჩოლოყაშვილის მოჭრილ თავს სინით გაუტანენ ლაშქარს, რომელიც ელოდება, რომ ჯილდოებს დაურიგებს მეფე და ყაყზე შედგება მთელი ლაშქარი, საერთოდ გადატრიალება უნდათ კახეთისა და უბრალოდ ქეთევან დედოფლის დიდი დამსახურება ის, რომ ქეთევან დედოფალი უზომოდ უყვარდათ კახელებს და უდიდეს პატივს სცემდნენ, აი ამან დაიფარა, რომ არ მოხდა ეს გადატრიალება და საერთოდ არ გაანადგურეს სამეფო დინასტია მაშინ და ეს ლაშქარი ფაქტიურად დაიფანტება. აი ეს არის უპირველესი მიზეზი, როდესაც შაჰ-აბასის შემოსევები ხდება 1614-1620 წლებში, რომ კახეთის ჯარი არ ომობს ისე, როგორც უნდა ეომა. იმიტომ რომ 25,000 შევიდა სიღნაღის მხრიდან, 15,000 სართიჭარის მხრიდან და ფაქტიურად ლაშქარი იყო დემორალიზებული ამის გამო. ეხლა ამას ემატება კიდე, აი ეს ხდება 1612 წლის გაზაფხულზე. აი 1612 წლის გაზაფხულზევე შაჰ-აბასი უწყობს წავკისის შეთქმულებას გიორგი სააკაძეს. ეს მარტო ამ ბრჭყალებში ქართველი თავადების დამსახურება არ არის, მოსყიდული თავადების, რომელსაც ანუ 1620 წლის 20 მაისის წავკისის შეთქმულება სააკაძე გადაიხვეწება იძულებით ირანში, თან რო ნახოთ სქემა და მასალები, ხო, აი როგორც ქართული, ისე განსაკუთრებით უცხოური, ირანული, იქ მთვალნათლივ ჩანს, რომ აი და მით უმეტეს ახლა მე კასპელი ვარ და ზეპირად ვიცი. სააკაძეს აი ნოსტედან როცა დაბრუნდება დიდგორის გავლით ნოსტეში უკან წავკისიდან, ჩაკეტილი აღმოჩნდება იქითა მხარე სოფელი ხოვლის მხარე, რომელიც ჯავახიშვილების არის. ჩაკეტილი აღმოჩნდება დღევანდელი ქარელის რაიონი, რომელიც ციციშვილების არის. ანუ ესენი ყველა მოწინააღმდეგეა. ჩაკეტილია საბარათიანო, ხო, შადიმან ბარათაშვილის ის. ერთადერთი დასავლეთ საქართველოსკენ გასაქცევი გზა დაკეტილი აქვს იმას გიორგი სააკაძეს და იძულებულია, რომ ესე იგი გადავიდეს ისე უკან იგივე გზით, რითაც გამოიქცა დიდგორიდან, ჩავიდეს მერე მცხეთასთან, სადღაც კარსანთან, იმ პიტალო კლდეებზე თავის ცოლ-შვილთან ერთად თან, გატოპოს მტკვარი, მაისის ბოლოა წარმოიდგინეთ, ეხლა მაისის სადღაც 22-25 რიცხვი, როცა თოვლი დნება და ადიდებული მოდის და სადღაც აი დღევანდელი სვეტიცხოვლის ტერიტორიაზე გავიდეს, იქ პირჯვარს გადაიწერს, შესწირავს, ილოცებს, სვეტიცხოვლის კარები დაკეტილი დახვდება და მიდის ასევე არაგვის გავლით, მოგეხსენებათ მტკვარს უერთდება იქ და გავლით და ავა თავის სიმამრთად ნუგზარ არაგვის ერისთავთან და ნუ შეხვდებიან ერთმანეთს. აი ეს ტრაგიკული, მომენტი, ანუ 1612 წელს შაჰ-აბასმა აი ირანული წყაროებს რო ირანული წყაროებით გელაპარაკებით, ფაქტიურად განაიარაღაო ქართული აღმოსავლეთ საქართველოს ქართული არმია, როგორც ქართლის სამეფოსი, ისე კახეთის სამეფოს. მთავარსარდლები აღარ აყავთ. თან ის როგორი მთავარსარდლები, იცით, რომ აი გიორგი სააკაძე აქეთ და იქით ქაიხოსრო ომანიშვილი, ჩოლოყაშვილი. აქვე უნდა ითქვას ერთი მომენტი, რომელიც რატომღაც არ იცოდნენ და მინდა ისევ გავახმაურო. ესეც სიახლეა, რასაც ვამბობ. ქაიხოსრო ომანიშვილი, ჩოლოყაშვილი და გიორგი სააკაძე ნათესავები არიან. გიორგი სააკაძის ცოლი, რომელსაც ეგ ფილმში რო რუსუდანი ქვია, რუსუდანი არ ქვია მისი ნამდვილი სახელია მარეხი, იმიტომ რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ ერთაწმინდის ტაძარზე შეწირულობის წიგნი, სადაც სწორედ გიორგი სააკაძის მეუღლე მარეხი, ავთანდილი და ესენი წირავენ იქ ყმა გლეხებს, ელისაბედაშვილების გვარია და ვენახებს და რა. ნუ ეს მეორე საკითხი. ესე იგი, აი აქ ხდება ესეთი მომენტი, რომ ორივე მთავარსარდალი ფაქტიურად, რომელიც ნათესავია ერთმანეთისა, არის უკვე მოშორებული თავის თანამდებობებიდან, ერთი მოკლულია, ერთი გაგდებულია. ხოლო გიორგი სააკაძე და ქაიხოსრო ომანიშვილი ჩოლოყაშვილი ნათესავები არიან როგორ? გიორგი სააკაძის ცოლი და ქაიხოსრო ომანიშვილი ჩოლოყაშვილის ცოლი არიან დები, ნუგზარ ერისთავის გოგოები არიან. ანუ აი ეს ნიკიფორე ირბახი არის დეიდაშვილი იმისი, რა ქვია, პაატა სააკაძის, ავთანდილ სააკაძის და ასე შემდეგ. აი მერე დიდი გრიგოლ რობაქიძე რო იძახის, რომ ჩვენი გვარი ირუბაქიძეებიდან მოდის, აი ნიკიფო, აი ამიტო უნათესავდება, აი აქედან მიდის ეს შტო ამათი შტო. სხვათა შორის ნიკიფორე ირბახი 1636 1647, მერე 1652 წლებშიც არის ჯვრის მონასტრის წინამძღვარი და სწორედ ის გაამშვენიერებს, ანუ დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ, რესტავრაციას გაუკეთებს ჯვრის მონასტერს და ერთი ვერსია ნუგზარ, რომ აი ჩვენ ვიცით, რომ გიორგი სააკაძის საფლავი ადგილსამყოფელი დადგენილი არ არის, მე აი მოვლენებს წინ უსწრებ, მინდა რომ ყველაფერი მოვასწრო. ერთი ვერსიაა, რომ გიორგი სააკაძე დაკრძალულია ჯვრის მონასტერთან მთავარანგელოზების ეკლესიის კედელთან, ერთი ვერსია და ეხლა ეს რატო ვერსია, საიდან წამოვიდა? ჩვენ ავსტრიის არქივებში აღმოვაჩინეთ 1832 წლის მასალა, რა თქმა უნდა, ძველი მასალიდან აღებული და დაბეჭდილი, სადაც მოცემულია გიორგი სააკაძის სიკვდილის მომენტი. ჩვენ ვიცით, რომ თავი მოკვეთეს 1629 წლის 3 ოქტომბერს თოხათის ციხეში, მაგრამ აი აქ, აი ამ წყაროს მიხედვით გიორგი სააკაძე თავის 40 თუ 50 ერთგულ ქართველთან ერთად დაწვეს თურქებმა. აქ აღწერილია, რომ გიორგი სააკაძე თავის ამ მხლებლებ ერთგულ რაზმთან ერთად ცხოვრობდა ხის სახლში, რადგანაც სიცხე იყო იქ და ხის სახლში რიკულებიანი, აი როგორც ქართული აივნიანი სახლებია, ხოლო ამ სახლს მან დაარტყა გალავანი, ნახეთ, არის ძალიან მაღალი გალავანი, დაახლოებით 2 მეტრიანი გალავანი და თურქები, ესე იგი ამ ხოსრო ფაშას ხალხი, რომელიც შურით და ბოღმით იყო სავსე ამ წარმატებული კარიერისა თურქეთშიც გიორგი სააკაძისა, შემოუწყობენ შეშას და თივას ამ სახლს, მანამდე აქ შეუშვებენ დაბანგულ ღვინოს სომეხი ვაჭრებისა და წაუკიდებენ ცეცხლს. თუ ამ ვერსიას დაუჯერებთ, როგორც ჩანს, მერე იქ მყოფმა ქართველებმა ეს ფერფლი წამოიღეს გიორგი სააკაძის, იმიტომ რომ მარი ბროსეს ერთი ვერსიით გიორგი სააკაძე დაკრძალული, აი აქ აწერია პაატა სააკაძის გვერდზე ავთანდილ სააკაძე 1629 წელი, გიორგი სააკაძე 1629 წელი და მე ვუშვებ ერთ ვერსიას, რომ შეიძლება მართლა ფერფლის ნაწილი სამშობლოსიც წამოიღეს და მის ამ სალოცავ მთავარ ტაძარში ერთაწმინდაში ეს ფერფლით დამარხეს და ნაწილი ვთქვათ, რადგანაც ნიკიფორე ირბახი იყო, ნიკიფორე ირბახის ბიძა იყო ფაქტიურად გიორგი სააკაძე, წაიღო და ჯვრის მონასტრის იქ მთავარანგელოზების ეკლესიის კედელთანაც დაავანა ეს ის. რადგანაც მერე ტიმოთე გაბაშვილს თავის მიმოსვლაში აქვს აღწერილი ჩაწერილი არშიაზე, რომელიც ვნახეთ, რომ ეს თავადი გიორგი სააკაძე ნეტა ისის ხო არ არისო დიდი მოურავი, ესეთ კითხვის ნიშანია. ხო და აი ეს ბევრ იმას იწვევს. თუმცა არის კიდე სხვა ვერსიები, რა თქმა უნდა, ის რომ ხო, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. მანამდე მინდა ვისაუბრო ხო, თვითონ გიორგი სააკაძის ოჯახზე. მე წეღან ვახსენე, რომ გიორგი სააკაძეს ყავს 8 შვილი, 4 ვაჟი და 4 ქალი. ვაჟების სახელი თქვენთვის ცნობილია, ხო, ავთანდილი, პაატა, ავთანდილი, დავითი, პაატა და იორამი. დავით სააკაძე იყო ქვათახევის ეკლესიის მამათა მონასტრის წინამძღვარი, რომელიც გმირულად დაიღუპა 1625 წლის 1 ივლის მარაბდის ველზე. საეპისკოპოსო ჯარში ომობდა იგი იმ ეპისკოპოსებთან ერთად მხარდამხარ, იცით რომ იქ ხარჭაშნელი, ალავერდელი, რუსთაველი და ეს მროველი ეპისკოპოსები ერი და ბერი და ცხრა ძმა აი ამ აქ და აქ გმირულად დაიღუპა. გიორგი სააკაძის პაატას თავი მოკვეთა წამებით შაჰ-აბასმა, რომელმაც სიკვდილით დასჯის წინ ღვთისმშობლის ხატით შევიდა და ღვთისმშობლის ხატს ეწამა. სხვათა შორის ეს წყაროები თვითონ წმინდანად არ უნდა იყო ეს ჯერ რაცხული, ეს საოცარი პიჭუნა. მე ჩემ მონოგრაფიაშიც, ჩემ დისერტაციაშიც, ჩემ მონოგრაფიაშიც და არაერთ სამეცნიერო სტატიაში და ოფიციალურ წერილშიც და კიდევ ვიმეორებ, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდს მივმართე, რომ პაატა სააკაძე შესარაცხია წმინდანად, იმიტომ რომ კი არ ვიცოდი. თქვენ არ გეგონოთ, რომ ტელემაყურებელს რო გონია, რომ გიორგი სააკაძის ფილმიდან 12 თუ 10 წლის ბიჭია გამოყვანილი, ხო იქ მერაბ კოკოჩაშვილი, ბატონი მერაბ კოკოჩაშვილი თამაშობს ამ როლს. გიორგი სააკაძის პაატა სააკაძე დაბადებულია 1604 წელს და 25 წელს როცა თავს კვეთა, არის 21 წლისა. 21 წლისა და თვითონ როგორც ისქანდერ მუნში, ისე შაჰ ჰუსეინ მალეკ სისტანი, ისე ნასროლა ფალსაფი და სხვებიც, აი ჩვენ კავშირი გვქონდა ირანის, ესე ერქვა, დიდი ენციკლოპედიის მთავარ რედაქტორთან, ძალიან ძლიერი და საოცარი მეცნიერი ყავდათ, იარშათერი, ესეთი აი ირანული ენციკლოპედიის მთავარი რედაქტორი, აკადემიკოსი დღევანდელი ტერმინებით ვთქვათ და გარდაიცვალა 2021 წელს კოვიდით, სხვათა შორის ამერიკაში იყო ჩასული ლექციების საკითხად და რა ვეღარ დაბრუნდა ცოცხალი მერე ირანში. ხო, ეხლა ესეთი და სამწუხაროა რომ ჩვენ აი ეს ნეტად ცოცხალი ყოფილიყო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდ ინფორმაციას ვღებულობდით აქეთ. ხო, აი ესეთი მომენტები ეხლა გიორგი სააკაძის რაც შეეხება ეს ოთხი ქალი. ოთხი ქალიდან ერთი გათხოვილია არის ქსნის ერისთავის, იასე ქსნის ერისთავის მეუღლე, მეორე არის ფარად ფაშა ჯაყელის მეუღლე, მესამე არის გორგასლან ჩხეიძის მეუღლე, რომელმაც აი თოხათის ციხეში, როდესაც თავს კვეთდნენ ქართველებს, ბეჟან ჩხაიძის თავისი შვილის ნაცვლად შეევედრა ჯალათს და უთხრა, შენ ხო თვლით უნდა ჩააბარო ეს მოკვეთილი თავები და აი რაც მაქვს ოქრო ვერცხლი და ყველაფერი ამ ქისებს გაძლევ, ოღონდ მე მომკვეთე თავი და მამამ დადო შვილის მაგივრად, იმიტომ რომ ბეჟან ჩხეიძე იყო 19 წლის მაშინ და მეტი არ ამყავსო და გვარი ვეღარ გაგრძელდებაო და მამამ დადო თავი და ის გადარჩა, ანუ მძახალმა გიორგი სააკაძის. ნუ ხოლო ერთი გოგო გათხოვილია თეიმურაზ მუხრან ბატონზე. აი თეიმურაზ მუხრან ბატონის შტოა ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი. ანუ ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი მუხრანელი ბაგრატიონების შტო ქალის მხრიდან არის გიორგი სააკაძის ისა კაცო. შვილიშვილი. გიორგი სააკაძის შთამომავლები არიან ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი, ვახტანგ მეექვსე, იქ არჩილი, იგივე არჩილი, პოეტი მეფე ხო? გიორგი სააკაძის შვილიშვილია. გიორგი მეთერთმეტე იმ პაპასაგავსო იქ რომ ჩვენ ვმალავთ ამას ყველაფერს, რატომღაც ქართულ ისტორიოგრაფიაში ამას, აი გამკვირვებია, აბა ეხლა ისეთი ამაყი ვარ ამისი გაგონი. დიდ აი როგორ ერქვა, დიდი ქართული საბჭოთა ენციკლოპედია იყო ასეთი გამოცემები არსებობს, ისტორიული გამოცემები. მხოლოდ იქ არის ძალიან პატარა იმით რომ ეს არის, ესე იგი ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი არის გიორგი სააკაძის შვილიშვილი. თავის დროზე ამ საკითხს ყურადღება მიაქცია გოგლა ლეონიძემ და მერე რაღაცა ის დაუწყეს ომი, მაგრამ გიორგი ლეონიძის ეს მოძიებული მასალები წამოვწიეთ კიდე წინ ჩვენ და. აშკარაა, რომ ეს ვახტანგ მეხუთე არის გიორგი სააკაძის შვილიშვილი ქალის მხრიდან, არჩილიც, გიორგი მეთერთმეტეც, შემდეგ და საერთოდ მუხრან ბატონების ბაგრატიონთა შტომ უდიდესი როლი ითამაშა მერე ქართულ კულტურაში, ქართულ მწერლობაში და საერთოდ სულიერებაში, ხო? ანუ ამას აღარ ვახსენებთ. დიახ ბატონებო, იცოდეთ, რომ შტო ვახტანგ მეხუთის, ვახტანგ მეექვსის და შაჰნავაზების ქალის მხრიდან არის გიორგი სააკაძე, სააკაძეების შტო. ეხლა რაც შეეხება ერთი კიდე საინტერესო მომენტი. ქეთევან დედოფალი აშოტან მუხრან ბატონის ის არის, რა ქვია, შვილი. აშოტან მუხრან ბატონი და ვახტანგ მუხრან ბატონი არიან ძმები. ვახტანგ მუხრან ბატონი არის თეიმურაზის მამა. ანუ თეიმურაზი ქაიხოსრო, რომელიც თან ახლავს სააკაძეს და მერე სხვათა შორის 1629 წელს თოხათის ციხეში სააკაძესთან ერთად კვეთენ თავს. თეიმურაზის ძმა, თეიმურაზი იღუპება მარაბდის ომში. თეიმურაზი მოკლესო და ხალხს რომ მეფე ეგონა, ხო? ეს არის გიორგი სააკაძის სიძეკვდება, ხოლო ისიც საკმაოდ ახოვანი და ტანის იყო ისი აღწერილი. და ესე იგი ეს ქაიხოსრო გიორგი სააკაძესთან ერთად არის ირანში გადახვეწილი და როცა ერთი საოცარი მომენტი აღმოვაჩინეთ კიდე ჩვენ, რომ იქ რომ არის მეჰმანდარი, ანუ სპარსული ტიტულატურა თანამდებობის პირისა, ეს არის სტუმრების მიმღები, გამცილებელი სამხედრო ატაშე, კულტურული ატაშე, რაღაცა ესეთი ის. აი ეს მეჰმანდარი არის გიორგი სააკაძე, რომელსაც განმარტავენ ევროპელი ისენი. ეს მეჰმანდარი არის, რომელიც ქეთევან დედოფალს, აი ქაიხოსრო და ეს, აწვდიან ღვთისმშობლის ხატს, რომლის ასლი თუ დედანი არის ავჭალაში რომ არის ქეთევან დედოფლის სახელობის ეკლესია, იქ მამა გიორგი რაზმაძეა შესანიშნავი წინამძღვარი ამ ეკლესიის მოძღვარი, მე გადაცემაშიც მყავდა ერთხელ და აი ეს ღვთისმშობლის ხატი შეუგზავნეს ფარულად. გიორგი სააკაძემ შეუგზავნა ქეთევან დედოფალს. ზოგს რო გონია რომ ესენი როგორ გეკადრებათ, იმიტომ რომ მისი სიძე თეიმურაზი და ქეთევან დედოფალი ერთად იყვნენ გაზრდილები, ალალი ბიძაშვილები არიან, გესმით? ალალი საბიძაშვილოა ესენი ერთად და ამიტომაც გულის ტკივა და იქ მყოფი ქართველები. ეხლა გადავალ პიეტრო დელავალეზე. პიეტრო დელავალეს ერთი წერილია დაბეჭდილი ივერიაში, ჭყონიასეულ თარგმანი ილია ჭავჭავაძემ დაბეჭდა. სამწუხარო ეხლა რა არის? არასწორად არის თარგმნილი. გესმით? მე ჩემ წიგნში მეორე ტომში, რო არავის ეგონა რომ ეხლა ვაჟა ოთარაშვილი აი კასპელი კაცია და ნოსტემის ის ხორცია და რაღაცა მოიგონა. აი ის ძველი იტალიური დედანი დავბეჭდე ჯერ. მერე ის რუსული დედანი დავბეჭდე, რაც რუსებმა თარგმნეს იქიდან. მერე დავბეჭდე ფრანგული გამოცემა, რომლითაც დაინტერესებულია ლუდოვიკო მეთოთხმეტე, რომელიც ამბობს, რომ ეს არის უდიდესი გენია მხედართმთავარი, როგორ შეიძლება ამის ისტორია არ ვიცოდეთო და ამისი მთელი ტიტულატურა დავბეჭდე მე ლუდოვიკოს ბეჭდით და იმით როგორ გამოდის ეხლა მაშინ ხო არ იყო ესეთი მასობრივი ტირაჟები და რაღაცა სტამბები და რაღაცა ისინი ხო კომპიუტერული წყობა. და აი აქ არასწორად არის თარგმანი. აი რუსებს აქვთ, ეხლა იტალიურში რო სწორია გასაგებია. რუსებს აქვთ ზუსტი თარგმანი გაკეთებული და აი იქიდან არ არის გაკეთებული. ანუ ძველი იტალიურიდან არ არის. რატომღაც მიჩქმალულია იქ, სადაც დადებითი მომენტებია სააკაძეზე და სადაც არის ესეთი რამე ნათქვამი. ზუსტად ეს მომენტია დამახინჯებული. პიეტრო დელა ვალე 1622 წელს ტოვებს სპარსეთს, რადგანაც შაჰ-აბასი იწყებს ახალ რეპრესიებს ყველა ქრისტიანის მიმართ. იგი ემზადება ყანდაღარის დელის ბაღდადის ასაღებად და რეპრესიებს იწყებს იგივე მამა ვინცენტი ჰორმუზელის და საერთოდ ფეხიშველა კარმელიტების და იქ მყოფი კათოლიკეების მიმართ. და ამ დროს პიეტრო დელავალეს გარდაეცვლება თავისი ცოლი, რომელსაც ბაირონი უწოდებს სხვათა შორის ქართველ ქალდეველს უწოდებს. ბაირონი. ხო, თვითონაც ქართველად თვლის ეს თავს, თუმცა სირიული წარმოშობისაა, მარი მაანი. და მონოფიზიტია მხოლოდ ეს ქალი. და გარდაიცვლება და პიეტრო დელა ვალე რას აკეთებს, რომ მეო შევფიცეო, უყვართ ერთმანეთი ძალიან. უფრო სწორად მშობიარობას გადაყვა ესა. ხო. მშობიარობას გადაყვა და მან პიეტრო დელა ვალემ შეფიცა, რომ ჩვენ რო გარდავიცვლებითო, ჩემი წინაპრების ტრადიციულ წინაპართა სასაფლაოზე აკლდამებში რომში დავსაფლავდებითო. ხო და პიეტრო დელა ვალე სანამ სპარსეთში ჩამოვა, მანამდე ეგვიპტე, თურქეთი და ყველაფერი მოვლილი აქვს და ისწავლა მუმიის მუმიფიცირება. მუმიის გაკეთება, ხო და ამ თავის მეუღლისგან გააკეთებს მუმიას და მაშინ ვესტ-ინდოეთის კომპანია გემებით შემოსული იქ და წაყვება ამას ინდოეთის ოკეანეში და ამ მიცვალებულს წაიღებს თან ჩუმად 1623 წლის 4 იანვარს გაიტანს სპარსეთიდან და ანუ ამ რეპრესიებს გაასწრებს. დაახლოებით 2 წელი ინდოეთში ჩავა, იქ კიდე თავის საქმეები აქვს, ფაქტიურად ეს პილიგრიმები და ისინი იყვნენ აგენტები იმ დროინდელი, ეხლა მაშინ მობილური და ის არ იყო ინტერნეტი და ეს ვაჭრები, პოლიტიკოსები და ეს ისინი გადასცემდნენ ინფორმაციას თავის ქვეყნებს. ეს რომის პაპთან არის პირდაპირ დაკავშირებული ურბან მერვესთან. ხადია. დიახ. და მერე ბრუნდება უკვე თავისთან იტალიაში 1626 წელს. ნახეთ 1625 წლის ბოლოს 1626 წელს. მაგრამ პიეტრო დელა ვალეს დატოვებული ყავს თავისი ინფორმატორი აგენტები და იქ წერს ზუსტად ასეთ რამეს, როგორც ჩემი ინფორმატორი აგენტები მაცნობებენ, აი გამარტივებულად ვამბობ ეხლა. ხო. შაჰ-აბასი განრისხებულია სააკაძეზე, ამბობს ნახევარ სამეფოს დავთმობ, ეს მომაკვლევინეთ, დამაჭერინეთ და ასე შემდეგ და ამას აბრალებს ირანის იმპერიის დამხობასაც, ლუარსაბის სიკვდილსაც, ამასაც, იმასაც, მაგრამ ეს ხო დაუჯერებელია რაღაც სისულელეები და ისენიაო, ეს არ არის სარწმუნო ცნობებიო და პიეტრო დელა ვალე როცა თავის სამტომეულს აკეთებს, ამ წერილებს, რომელიც აგენტებისგან არის შემოსული, არ ბეჭდავს თავისთან. იგი 1652 წელს გარდაიცვალა და ანდერძს დაუტოვებს თავის შვილებს, მერე მეორე ცოლი ხო ქართველი მოყავს, არა, თინათინი. და მასთან ეყოლება 14 შვილი, 4 სხვაობაა საქმეში ძალიან დიდია, მაგრამ 14 შვილი ეყოლებათ, 4 ვაჟი და 10 ქალი. და ამ ბიჭებს და მეუღლეს დაუტოვებს ანდერძს, თინათინ ზიბას და ზოგს რო გონია ზიბაო, ის არის აფხაზი წარმოშობის იყო, არა ბატონებო. ზიბა ძველ ირანულად ლამაზ კოხტას ნიშნავს. აი მერე შემოვიდა ხათუნი, აი ისა ეპითეტად და მანამდე იყო ზიბა, ძველ მიდიური ტერმინია და შემოსულია სპარსულში და ესე ლამაზი გოგო იყო. სხვათა შორის ეს ქეთევან დედოფალმა მიცა ისა სთხოვა რომ წაეყვანა, იმიტომ რომ ჰარამხანაში წაიყვანენ როცა წლოვანი გახდება. აი გამოსცეს ეს წიგნი და ეს არ შეიტანეს. მერე ტავერნომ და იმათ შეიტანეს ეს ისე რომ კომენტარი არ გაუკეთეს პირდაპირ და იქ რაც კომენტარები აქვს პიეტრო დელა ვალეს გაკეთებული, ეს არის მოწვდილი ინფორმაცია. ამიტომ დასაჯერი არ არისო, ესენი ამოიღეს. და აი მე დავბეჭდე პირდაპირ პიეტრო დელა ვალეს 1620 წლის 21 სექტემბრით დათარიღებული წერილი პიეტრო დელა ვალესი ურბან მერვისადმი, რომელიც არის აი ზუსტი ჩანაწერი გიორგი სააკაძესთან საუბრისა. აი სტენოგრამიულ ჩანაწერს რო ეძახიან. ზუსტად ასეთი, აი შემოვიდა ახოვანი ქართველი ვაჟკაცი მხედართმთავარი, ესე რომელიც არის სწორუპოვარი მეომარი, ეს თავისი სამშობლოს ერთგული, ბაგრატიონთა დინასტიის ერთგული, რომელიც გულდამწვარი აცხადებს, რომ ერთი მეფე დაიჭირეს, ლუარსაბ მეორე ჩაგდებულიყავთ იმაში, ის თავის სამეფოდან განდევნეს და ამავე დროს ყველაზე მთავარი, ეს არის მტკიცე ქრისტიანი, იცავს თავის მარხვას, ატარებს ჯვარს და ისა შაჰ-აბასი ვერაფერს ვერ ეუბნება მას, ვერ უბედავს, რამე თუ იგი და მისი სპეცრაზმი, ეს წეღან რო ვახსენე, თან ყავს და შაჰ-აბასს ჭირდება, ის აპირებს ბაღდადის და დელის ციხეების აღებას და ეს ქართველებიო, ეს სპეცრაზმიო. საოცარი ვაჟკაცები არიან კლდეზე ისე დაცოცავენ, რომ პირდაპირ ვერტიკალურ კლდებზე, როგორც ვეფხვები დადიან იმაზე. აი ამიტომ არაფერს არ ეუბნევაო. ისინიც ქრისტიანები არიან, რომ პირდაპირ წერია მას ემორჩილება ქრისტიანული. სხვათა შორის იქ იტალიურში ხმარობს ესე სიტყვას და მეც ესე ჩავწერე. სპეციალური სააკაძის სპეციალური მილიცია. აი ასეთი ტერმინია ხო, სააკაძის სპეციალური მილიცია, რომელიც ესე იგი შედგება დაახლოებით ალბათ სადღაც 4-5 ათასი მეომრისაგან და რომლებსაც აი ბრძოლებში წინ უშვებენ. გვარდია, ფლაგმანი, ხო, აი ფლაგმანი, რომელიც და მერე მისდევს ეს ირანული ლაშქარი. სხვათა შორის ამ ჯარშივე იყო გიორგი სააკაძის ძმა ქაიხოსრო სააკაძე, რომელიც ბაღდადის ციხის აღების დროს დაიღუპა, მას ყუმბარის ზარბაზნის ყუმბარამ მოგლიჯა რაღაცა ხე და ის დაეცა იმ ციხის აღების დროს და იქ დაიღუპა ეს ქაიხოსრო სააკაძე, ისიც დიდი ვაჟკაცი იყო, აღწერილია თვითონ იქაურ უცხოურ ირანულ წყაროებშიც. და აი პიეტრო დელავალე პირდაპირ წერს, რომ ანუ 1620 წელია, ხო? და ურბან მერვეს წერს, რომ ეს არის მტკიცე ქრისტიანი, იცავს მარხვას, ატარებს არავითარი და მარტო ეს კი არაო, კაცო, მის გარშემო მყოფები ყველანიო. და ჩვენი მესტორიები რას წერენ? ჩავიდა თუ არა, ესე იგი, მიიღო ესე იგი ისა მაჰმადიანობა და წამოუძღვა იმასო, რა ქვია, იმის სპარსეთის ლაშქარს, ეს ტყუილია ხალხო. წარმოგიდგენია. 1612 წელს ხდება ეს ჩასვლა გიორგი სააკაძის. გიორგი სააკაძე 1619 წლამდე ირანულ ისტორიოგრაფიაში, მათ შორის შაჰ-აბასის კარის მემატიანეებშიც კი, რომლებიც ჰარამხანის ლამაზმანებსაც კი დეტალურად აღწერენ, არსად სააკაძე არ არის ნახსენები. მხოლოდ 1619 წლის აგვისტოს თვეში, როდესაც მას ნიშნავენ სიმონ ხანის მრჩევლად, როცა ბაგრატ ხანი გარდაიცვლება, სიმონ ხანის არასრულწლოვანის მრჩევლად, ვექილად და ყველაფრით გამზელად და ყველაფრად, აი მაშინ არის ნახსენები. 1614 წლის შემოსევის დროს, სპარსელთა შემოსევის დროს, გიორგი სააკაძე საერთოდ არ არის ამ ჯარში ნახსენები და როგორც სხვა წყაროებიდან მაკრინე მონაზონის ჩანაწერები გვაუწყებს, იგი წავიდა იმაში, რა ქვია, ნოსტეში თავისი ციხე-კოშკის და განადგურებული სახლ-კარის აღსადგენად. ხოლო აი აქ, მაშინ, როდესაც აღვწერთ ამ შემოსევას, მეგზურად ვის ნიშნავს შაჰ-აბასი? თუ გიორგი სააკაძე ქართველი მხედართმთავარია, საქართველოს გზები მასზე უკეთესად ვინ იცოდა, არა? დელუ მაჰმად-ხანს ნიშნავს ნარიყალას ციხის ყოფილ ციხის უფროს, მათ რა ქვია, მთავარ გზამკვლევად და არა სააკაძეს. ანუ სააკაძეს არავითარი აქ თანამდებობა არ უჭირავს. არავითარი ურთიერთობა, ახლო ურთიერთობა. ამას სხვა უცხოური იგივე კლოდ მალენგრი იქნება, ბართოლომეო ფერო იქნება, დუშან ჟუში იქნება, თუ ჟონ კასტი იქნება, თუ სხვები, ყველანი აღიარებენ, რომ არავითარი ურთიერთობა ასეთი არ არის. აი რამხელა ძალა აქვს ისტორიის გაყალბებას და კინემატოგრაფიას და მერე იდეოლოგიას წარმოგიდგენიათ, რომ დიახ, ეხლა რაც შეეხება, აი ნელ-ნელა დრო მცირდება, დიახ, ხო? დაახლოებით 12-13 წუთი გვაქვს. თქვენ გუშინ ბრძანეთ საოცარი რაღაცა, რომ ერისა და ბერის აი თანადგომა ერთმანეთის ომში და ეს ძალცახად და ეხლა გადავიდეთ მარტყოფის ომზე. მარტყოფის ომზე ეს მთავარი ბრძოლა, რომელიც გიორგი სააკაძე მარტყოფს გულისხმობდით. მე მარაბდა მომესმა გუშინ, ხო, რო გითხარით, რომ მარაბდაში რო დაენიშნათ პირველ მხედართმთავრად, მაგ ომს ყველა ვარიანტი ჩხომოვიგებდი. კი, სამი ბრძოლის მომენტს მინდა ხაზი გაუსვა, რომელიც ხასიათდება ერთნაირი შემართებით, ქრისტიანული შემართებით, ქრისტიანული სახისმეტყველებით. რასაც აღწერს როგორც არჩილ ბაგრატიონი თავის პოემაში, ასევე აღწერს უფრო უკეთესად, რა თქმა უნდა, იოსებ თბილელი მიტროპოლიტი, იოსებ სააკაძე, რომ სხერტის ჭალა ტაშისკარის ომის დროს, მარტყოფის ომის დროს, მარაბდის ომის დროს, ქართული ჯარი მთელი ღამე ლოცულობს. და მათთან ერთად არიან ბერ მონაზვნები. პირდაპირ წერია, წმინდა მამები თან გვახლდნენ. იქ იდგნენ ღამე თევითა. ზოგი აქა-იქ ვდგებოდით, ზოგი სულ ღამეს თევითაო. აი, ანუ მთელი ღამე ეს ბერმონაზონი და ლაშქარი ერთად ლოცულობს. იქაც ცხადია ეზიარებიან კიდევაც. ეზიარებიან ტაშის კართანაც. 10,000 კაცამდე ყავს სააკაძეს, 60,000-ია თურქთა ლაშქარი. წარმოიდგინეთ, ერთ კაცზე 6 კაცი მოდის. ეხლა მაშინ ავტომატი და ტანკი და გრანატამიოტი და ხელყუმბარა არ არსებობს. საბრძოლო იარაღია ძირითადად ხმალი, სატევარი, შუბი, ისარი, მეტი არაფერი. და როგორ გინდა ერთი კაცი გაუმკლავდე ექვს კაცს. აი ამ ომს იგებს სააკაძე. ანუ ბერმონაზნობა ჯართან ერთად ომობს, საეკლესიო ჯარი, ანუ წინა პლანზეა ეკლესია. წინა პლანზეა სამშობლოს დასაცავად, მიწა-წყლის დასაცავად დგა და არა სადღაც შემალულია იმაში. არა. იგივე ხდება მარტყოფის ომის დროს, რომელიც აი სწორედ დეტალურად მაქვს განხილული ახალი წყაროებით, სხვათა შორის, რომელიც ასევე რატომღაც მიჩქმალულია. საოცარი ქალბატონი იყო სალომე ყველაშვილი, იყო ასეთი ქალბატონი, მასწავლებელი, ღმერთმა ნათელი შეამყოფოს, მარტყოფელი, რომელმაც მარტყოფის ისტორია დაწერა და ბევრი მასალა მოიკვლია და მომაწოდა მე და მარტყოფის გეოგრაფიული არეალი შევისწავლე. სოფელ მარტყოფის გარშემო მარტყოფის ველის, რომელსაც ქვია ულევარას ველი, არის 12 დიდი ეკლესია. იმ დროს, აი 1625 წელს იქ სამგლის ხევში, იქ ლილოს ხევში, ღვთაების მონასტერი, თვითონ მარტყოფის ღვთისმშობლის სახელობის მონასტერი, წმინდა გიორგის მონასტერი და ანუ 12 ეკლესია მონასტრიდან ნალოცი და ნაზიარებელი ჯარი გამოდის. ამ სამღვდელოებასთან ერთად, ისე კი არა რომ რაღაც სამღვდელოებასთან ერთად, რომლებიც პირველნი აჩვენებენ მაგალითს. იქ ეპისკოპოსები არიან, როგორც მარაბდის, ისე მარტყოფის ველზე ეპისკოპოსები არიან და სამღვდელოებაა მთლიანად ყველა. ხო, იმიტომ რომ იციან, რომ სამშობლო ან დაიღუპება, ან გადარჩება. და სამშობლოსთან ერთად დედა ეკლესია, და დედა ეკლესია და პირველ და ნაზიარებნი გამოდიან ისინი, ნაზიარები გამოდის ჯარი და როგორ უნდა გიყვარდეს უფალი და სამშობლო. გიორგი სააკაძეზე ვამბობ, რომ ოთხი კაცით, მათ შორის თავისი უფროსი ვაჟი ავთანდილით და ავთანდილ სააკაძით, პაპუნა ვაშაღაშვილით, ელია დიასამიძით, ბააკა ხერხეულიძით, ოთხი კაცით 30,000-იან სპარსელ ლაშქარში შუაგულში დაიწყო აჯანყება და ომი. რა მაშინაც ხო არ ქონდათ ავტომატები და რაღაც ხელყუმბარებია რა. ხმალი, შუბი, ფარშიმშერი და ოროლი. და როგორ უნდა გიყვარდეს სამშობლო და უფალი. წარმოიდგინეთ, როგორი თავგანწირვა ამ დროს იღუპები არა მარტო შენ, შენი შვილია უფროსი ვაჟი შენ გვერდზეა. აბა, ის კი არა რაღაცა დაცვა ყავს და იმაში 40 კაცი დასდევს შენ იმას, რა ქვია, რომ ცივი ნიავი არ დააგა. და აი უფალმა გაუმარჯვა ულევარას ველზე. ულევარას ველიც რატო ქვია? იმიტომ რომ ალყა შემოარტყეს ამ მარტყოფის ველს და სააკაძე, რომელიც სათბირს ატარებს იქ მყოფი აპარანის წმინდა გიორგის ეკლესიის ჩრდილში და ბოლო დავალებებს აძლევს ქართული ჯარის ნაწილებს, მოდიან და ეუბნებიან, მოურაო, არა ვყოფნივართ, ულევარნი არიან, ულევარნი არიანო. სააკაძე ეუბნება, რომ გადააგდეთ ფარები და ორივე ხელში ხმალი, ხანჯალი, სატევარი და ან ორივე ხმალი დაიჭირეთ, იმიტომ რომ დამარცხება ნიშნავს საქართველოს განადგურებასო. მოდის ისევ მალე მსრბოლელი და ეუბნება, ულევარნი არიან, მოურაო, არა ვყოფნივართო. ანუ სააკაძე მიცის სპარსული ჯარის შიში, როცა ალყას არტყავ, როგორ იბნევა ეს ამდენი ხანი ხო იქ ომობდა და იცის ამათი ამბავი. და აი ამ დროს რატო ქვია აპარანის წმინდა გიორგი? ამ დროს აპარანის წმინდა გიორგის ჩრდილში შემოდის იმერეთის გურია სამეგრელოს ლაშქარი. დაახლოებით სხვადასხვა წყაროებით 1200, 1500 კაცი. აპარანი ვართ ძამა ჩვენ, აპარანი ვართო. ცხენებზე ნაბად აკრული ჯარის ნაწილები შემოდის. ანუ მარტყოფის ველზე გიორგი სააკაძემ დიდგორის მთელი მოდელი გაიმეორა. მთელი საქართველო ომობდა აქ.. მთელი საქართველო აპა რანი ვართ ძამა ჩვენ და გიორგი სააკაძე ამბობს. ამის მერე წმინდა გიორგის ამ ეკლესიას აპარანის წმინდა გიორგი დაერქვასო და პირველი აპარანობა გამარჯვებულ 7 აპრილს 1625 წლის და მეორე დღეს 8 აპრილს სწორედ აპარანობა იზეიმა აი ამ ეკლესიის ძირში გამარჯვებულმა ქართველებმა. იმის მერე დღესაც აი ჩვენი მარტყოფელები 8 აპრილს აპარანობას ზეიმობენ, რომელიც არის სწორედ საქართველოს ერთიანობის სიმბოლო, რომ აღმოსავლეთ საქართველოც, დასავლეთ საქართველოც ერთიანი მტრის წინააღმდეგ ასე იბრძოდა და ასე ომობდა და ასე იდგნენ ერთად. სხვათა შორის მთელი აღმოსავლეთ საქართველო, ფშავ-ხევსურეთი იქნებოდა, მთიულეთი, ქართლი, კახეთი, იქით დასავლეთიდან გვარებია, მეომართა გვარებია, აი დაბეჭდილი აჭარა, სვანეთი, გურია სამეგრელო, ოდიში, იმიტომ რომ ლევან მეორე დადიანი ძალიან მეგობრობს გიორგი სააკაძესთან, სხვათა შორის, აი გიორგი სააკაძის სიკვდილის მომენტიც, როცა იქ ხოსრო ფაშა ამბობს, რომ საქართველოში გარბოდაო, ერთი მომენტია, გიორგი სააკაძე არის ესეთი ადიგენის რაიონში იციან ალთუნკალა, ოქროს ციხე ქვია, სადაც ძმად გაფიცულები იყვნენ ლევან მეორე დადიანი, გურიას, ისა სამეგრელო ოდიშის მთავარი და გიორგი სააკაძე და ქართლელი და მეგრელი მეციხოვნეები იდგნენ დაახლოებით იქ ბევრი არა, სადღაც ალბათ 1-50 კაცი და ყოველ გამარჯვების დროს გიორგი სააკაძე ამ ნადავლს, დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ, თურქეთის ბიუჯეტში კი არ ეზიდებოდა, არამედ ალთუნკალაში ეზიდებოდა იმ ინგლისურ თოფებს, იმ ხმლებს, იმას და გიორგი სააკაძე რო ესე ტრაგიკულად მოკლეს თურქებმა ამ ციხეში იპოვეს ეს უამრავი, რომლებიც ელოდებოდნენ და ფაქტიურად აი პიეტრო დელავალეს ამ ნაწერებიდან ჩანს, რომ გიორგი სააკაძე რას ეუბნება? მოდი შევქმნათო, აი უნიკალური სიტყვებია. საქართველოსთან ერთად შევქმნათ ევროკავშირიო. ევროპული ქვეყნების კავშირიო, რომ ეს მაჰმადიანური იმპერიები, თქვენ რომ მარტო თურქეთს ემტერებითო, ეხლა თურქეთი მაშინ ავსტრია და ვენის იქამდე სანახებამდე იყო მისული. არაო. შაჰ-აბასსაც იგივე გეგმები აქვო, შავ ზღვაზე გავიდესო, აქედანო ზემოთ პოლონეთამდე ავიდეს, აქედან კიდე მთელი ბალკანეთის ნახევარკუნძული და ევროპა დაიპყროსო და ანტიმაჰმადიანური კოალიცია შევქმნათო. ურბან მერვეს წერილია დაბეჭდილი მაქვს პირდაპირ სიტყვა სიტყვით. რა რა იდეა, რა სიტყვით, ისე კი, აი ესენია მიჩქმალული, გაიგე? და აი ეს ფენომენი. და მაშინაც მიგვატოვეს. და მაშინაც რა თქმა უნდა ევროპა მიგვატოვა. მეფე ჰერაკლეც ეუბნეოდა სხვათა შორის ერთ-ერთი აღარ მახსოვს რომ მე გაჩვენებთ ოსმალებთან ომს როგორ უნდა. არ ჩათვალეს. არის კეთილი წერილები, ვთქვათ იგივე ესპანეთის მეფის, რომელიც უწოდებს ვთქვათ თქვენ იმასა ჩვენ დასავლეთის იბერიელები თქვენ აღმოსავლეთ იბერიელებს დიდ პატივს ვცემთ ასე იმგვარად, ანუ დიპლომატიური ეტიკეტების და ქებადიდების მეტი იქიდან არავითარი დახმარება არ მოსულა, ვთქვათ, საქართველოსათვის და მაშინ არც რუსეთს ეცალა, იმას თავისი პრობლემები ჰქონდა, იქ ცრუ მეფეების და იმის მთელი ამბები ტრიალებდა და აი ამ სწორედ ამ გიორგი სააკაძის ფენომენალური ნიჭის და ქართველი ერის დიდი ენერგიის წყარობით აღმართული იყო სწორედ ის ციხე ჯებირები, ის ციხე ბურჯები, რომელსაც ეს მაჰმადიანურ იმპერიათა ჯარები ეჯახებოდნენ და ევროპა მშვიდად ცხოვრობდა. ანუ ჩვენ ქართველებმა შეუნარჩუნეთ ჩვენი თავგანწილული ბრძოლებით დღევანდელ ევროპას სიმშვიდე. სწორედ გიორგი სააკაძისნაირმა დიდმა ფენომენებმა. და მე ერთი მომენტი, რამდენი წუთი გვაქვს დარჩენილი? 2-3. ხო, აი ბაზალეთის ომის მიზეზი, აი იდიოტები რო წერენ რომ მეფობა უნდა, არავითარი მეფობა არ უნდა. თეიმურაზ პირველი ურიგდება შაჰ-აბასს, შაჰ-აბას ურიგდება სამწუხაროდ, შუამავლად უგზავნის ერთ-ერთ უნდილაძეს, რომელსაც თავის ცოლს, თავის ყოფილ ცოლს, რომელიც არის თეიმურაზის და ელენე, ცოლად ჩუქნის, ეს დიდ წყალობად ითვლებოდა, რომ შაჰის ნაცოლ არის, შენი ცოლი გამხდარიყო და ამ დაუთხანს და ამას შორის მიდის მოლაპარაკება და თეიმურაზ პირველი წერს შაჰ-აბასს წერილს, მე შენი მონა ყურში მონობის რგოლ გაშლილი მოვდივარ ფორთხვით შენთან, რომ შენი ფეხების თითები ავლოკო და შენი მარადიული მონამორჩილი ვიყო და წყალობა მეყოს, რომ შენი ფეხის მტვერის ის ვიყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს წერილი არსებობს სწორედ და მთლიანად ვბეჭდავ, მიუხედავად იმისა, რომ სამარცხვინოა ჩვენთვის ეს წერილი, მთლიანად ვბეჭდავ ამას მესამე ტომში ეს სწორედ ირანული მასალებია. აი ეს არის მიზეზი და სააკაძე ეუბნება, რომ მე, ესე იგი, დედა მოგიკლა შაჰ-აბასმა. ორი შვილი ალექსანდრე და ლევანი დაგი საჭურისა. ჩემ შვილს კაი თავი წმინდანად არიან, ეს და პატარა ბიჭები. შენ, ესე იგი, ერთი წლის წინ შაჰ-აბასმა დედა შენი აწამა სახალხოდ, გააშიშვლა შანთებით, იმით არაადამიანური წამება გადაიტანა და მოკლა და შენ ამ შაჰ-აბასს ურიგდებიო. აი ეს არის განხეთქილების მიზეზი, რასაც არ ამბობს ქართული ისტორიოგრაფია და რასაც ჩქმალავს ქართული ისტორიოგრაფია. ეს არის მიზეზი, რომ აი ამ წერილებს წერს მონობის ყურებში რგოლგაჩრილი მოვალ და შენი ფიხის თითებს ავრეკავო დიდო შაჰ-აბასო. და ამას ასრულებს კიდევაც 1628 წლის 22 მაისს ჩადის ირანში სწორედ ამ ბოდიშის და მოსახდენლად და იმის ფეხების ასალოკად. აი ეს არის რეალობა. თქვენ შემოგევლით ბატონო ვაჟა, ქედს ვიყრით თქვენი პიროვნების წინაშე. მე ჩემს სოფლელებს, ჩემს მეგობრებს ერთი დიდი თხოვნა მაქვს თქვენთან და მოგმართავთ აი შოთა ვანიშვილს, ჩვენს გამგებელს, გაახაროს ღმერთმა ერთ-ერთ გმირს ჩვენი ეპოქისა. სოსო ვანიშვილს, ძალიან წარმატებულ ადამიანს, ჩვენს მნათეს ბატონ ნოდარ ვანიშვილს, ჩვენი საგვარეულოს წინამძღვარს, აჩიკო შავდათუაშვილს, ბატონ ქართლოს პავლიაშვილს. მოვიწვიოთ ეს ადამიანი სოფელ ატენში. ძალიან გთხოვთ, გავაკეთოთ ესეთი ღონისძიება, ფელში წავიდეთ, სადაც დაიბადა დიდი სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით. მერე მოვაწყოთ ესეთი ღონისძიება, იოსებ თბილელობა დავაფუძნოთ. ჯერ ხუთმა კაცმა, მერე ათმა კაცმა ავიდეთ ბობნევში მის აშენებულ საოცარ ტაძარში. მან აღადგინა და მოახატვინა ბობნევის ეკლესია. რა ფრესკებია, რა გამაოგნებელი და იქ ჩავატაროთ ღონისძიება, ლექცია, გაკვეთილი, წავიყვანოთ შვილები, შვილიშვილები, გავაკეთოთ დიდი ღონისძიება, მერე ავიდეთ თეძამისა და მდინარე ტანას წყალგამყოფ ქედზე კლიკიჯვრის ეკლესიაში, რომელიც ატენის სიონის თანამედროვეა შეიძლება ითქვას და ესეთი ღონისძიება გავაკეთოთ, ისტორია და ცოდნა თუ იდეოლოგია თუ არ ავწიეთ ჩვენ შვილებში, ძალიან გაგვიჭირდება. ქედს ვიხრი ბატონო ვაჟა. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ჩემი საუკეთესო გადაცემაა ესა და ჩემი საუკეთესო სტუმარი ხართ თქვენა ვინც კი მყოლია. მშვიდობა, ჯანმრთელობა, გამრავლება და გადარჩენა ყოველივეს ქართულისა, ჩემო მეგობრებო. მშვიდობა გქონდეთ. გაიხარეთ.